ბორჯომისკენ რომ მიდიხარ, ახალდაბა ხო უნდა გაიარო. მე არ ჩამიგდია და ყველაზე ძალიან აი ამ მხარეში არის ხოლმე გემრიელი რაღაცეები. აქეთ რა იციან გემრიელი? ცოცხალი, სოკო და მიმართულება. და ჩვენც ყველაფერი და ბევრისგან გამიგია. ფორიასთან უნდა მეხვიდეო და აჰა, მოვედით, წავედით. აი, რომ მზადდება რაღაცეები ფეჩში. აი, სანამ გათბება და ფეჩი კი დაინთო და მერე გავიხდი გურტკას. მანამდე რა შეიძლება რომ რა გაქვთ კაი და გემრიელი? ცოცხალი ხო გაქვთ? რომელი გაქვთ ეხლა? ცოცხალი მურჭია და გრამული. მურწა არ არის? ესე ნარევია რა. ხო. რაც მოყვება ბადეში. ხო, მოდი ცოცხალი ერთი თეფში. სოკოს ჩაშული გაქვთ? აი, მაგას აკეთებ ხოლმე თქვენ ვიცი. ერთ სოკო და ლულა კაბაბი. დაველოდოთ ეხლა ერთი 10-15 წუთიო, პაპიროსები მოვსჯოთ. აი, თითქმის ყველაფერი მოვიდა მე მგონი, რაღაცები აწყვია. აუ, ყველი როგორ არის დაჭერილი ემხელები. ცოცხალი, აი, ეს არის ჩემი პურმალილი, ნუ ქაბაბი ჯერ არ შემოსულა. ცოცხალი ახალდაჭერილი, ყველი ბალთავოი, ასე ვთქვათ. ზოგი რა ვიცი, ეგრევე თავიან აჭამს ხოლმე ცოცხალს და მე რაღაც ეგ ვერ დავამღავე, მირჩენია კანის გავაცალო დაჟე. როგორ დაესაა სუფრაზე რომ ცოტა უხერხული საჭმელია რა. ხელით უნდა, გემრიელია. ეს ბოლოსკენ თემა უფროა. გაწოდებული სემიჩკა. სოკო. სინჯამთ სოკოს. რა თქმა უნდა, ყველთან ერთად. ყოველგვარი საწევლების გარეშე, რომ სოკოს გემოები არ დავკარგოთ. აი, ქაბაბიც მოვიდა. დიდი მადლობა. ესე იგი, ხის სოკოს ის პლუსი აქვს, რომ არ იწამლება. ანუ შამიანი სოკო არ არსებობს ხის. და საოცრად სწრაფად და ოპერატიულად მოიტანეს ეს ყველაფერი. 10 წუთი გითქვეს, მაგრამ მე მგონი 7-იც არ დაჭირდა. ნუ ხაბაბს დაჭირდა, რა თქმა უნდა, შეწვა ხო უნდა. ძალიან გემრიელი ხაბაბია. სულ სხვანაირი ვიდრე სხვაგან. რაც სხვა ტექნოლოგიით აკეთებენ, რაღაც ყუპაც გავს. თავამად შეგვიძლია დავარქვათ ხაბაბს ქართული ვერსია, იმიტომ რომ არაფრით არ გავს აზერბაიჯანულ და თურქულ და სომხურ ხაბაბს, არის ახალდაბური. გენიალნო. ალბათ მთელი ეშხი იმაშია, რომ ეს ყველაფერი ამ ფეჩზე, შეშის ღუმელზე, ამ მაყალზე მზადდება. დენები, გაზები და ისინი არ ურევია აქ არაფერი. ყველაფერი პირველყოფილად. არა პირველყოფილად ლაუმია, მაგრამ მეორე ყოფილად. და პური საშქარად აქვს ყველა, მგონი შინაური პური აქვს გემრიელი მძიმე. ქაბაბი და ზვის სიამოვნე ხო მთავარი ანგარიში. ქაბაბს გავაზრე ძირი. კურორტზე წასვლის წინ, როცა ეს სამთო სათხილამურო კურორტია და მიდიხარ ბაკურიანისკენ, გზაზეა ეს. შემდგომ გადაცემაში შევეცდები გაჩვენოთ მეორე სამთო სათხილამურო კურორტი რო გვაქვს. გუდაურისკენ იმის გზაზესაც შეიძლება გამოყვება. არ მეზარება. ოღონდ თქვენ სწორად იკვებეთ და მე არ მეზარება. მე გავსინჯავ, თუ ცუდია მე მოვიწამლო. და ყველას ვერ მოვერეოდი, აქ არის კიდე ხაჭაპური ძალიან გემრიელი და ბიჭები გასინჯავენ. შეიძლება მოვპაროთ წინაჭერი. 27 ლარი. აი მოვდიათ. ცოცხალი. ამდენი ყველი. სოკო. ასეთი ბალთავო იქაბაბი და იაფი აბა რა არის. მომსახურება ზაყვარილი. შინაური მომსახურება, აი ძმაკაცის ოჯახში რო დეიდა ან დედა მოგემსახურება მეგობრის და მოშვილო ეგეთი ნუნია მიჩუყდა. ნუ ბორჯომის ხეობაში ვარ, ბორჯომის ხეობაში და გარემო რა თქმა უნდა ძალიან კარგია. სხვა რა კიდე შეაფასო და ოპერატიულობა გენიალური. ერთადერთი მურცა სად არის? არ არის. ვერ დაიჭირეს. ცხრა ქულა. რაღაც ხშირად ვისვი ბოლოს ცხრა ქულას, მაგრამ რა ვყდა? სულ გემრიელობებში მოვხვდი და ჩემი ბრალია? კარგად იყავით. მომავალ შეხვედრამდე.